მე მინდა თქვენი ყურადღება მივიპყრო ძალიან საინტერესო თემასთან დაკავშირებით. ეხლა თითქოს რაღაცა ვიღაცამ ჩათვალოს ეს, ნუ რა არის ეხლა ისეთი ყურადღება დასათბობი ეს საკითხი, მაგრამ არის ეს დასათბობი საკითხი. ხვალ ტარდება საქართველოს თასის ფინალი ფეხბურთში, სადაც ბათუმის დინამო ეთამაშება თბილისში საბურთალოს და ესე იგი, ნუ ვითომ არაფერი ფეხბურთი ხა გასაგებია, გულშემატკივრები ერთმანეთს უპირისპირდებიან რაღაცა, მაგრამ აი ეს გავრცელდა ვიდეო, აი რომელმაც პირადად შემზარა და აი ძალიან ცუდ ხასიათზე დამაყენა ესეთი მიმართვების შემდგომ. აჭარა აჭარლებს, თასი რჩება თბილისში. აჭარა აჭარლებს, მაგრამ თასი რჩება თბილისში. აჭარა აჭარლებს, მაგრამ თასი თბილისში ჩება, რა ძმებო. აჭარა აჭარლებს, უბრალოდ თასი უეჭველი შეთა შევა. წარმატებით ვიშო. აჭარა აჭარლებს, მაგრამ თასი რჩება თბილისში. აჭარა აჭარლებს, მაგრამ თასი უეჭველი თბილისში რჩება და სილაკ შენი გოლი მინდა, ბიჭო. აჭარა აჭარლებს, მაგრამ ძმებო, თასი საბურთალოზე რჩება. წარმატებას უსურვებ საბურთალოს თამაში. აჭარა აჭარლებსთვის, მაგრამ თასი თბილისში რჩება. აჭარა აჭარლებს, მაგრამ თასი თბილისში რჩება. ჩემ ხარდაჭერა საბურთალოს, აბა წინიჭება. აჭარა აჭარლებს. Es algo raro, estoy viciado a tu amor. Aichara. Aichara, acharleps. Ahora me haitase. Tienes que estar chapa. Es decir, eja, es goli, daido, hace ve oficial ur guerze saburtalos. Me es slogani, vince moigona. Ai, is adamiani, ari, martla, arvici. შესაჩვენებელი. ეხლა ამათ რო წვინი არა აქვს თავში ეს გასაგებია, იმიტომ რომ რაღაცას რო დაგვიწევს, რას ამბობ ხო უნდა თქვა? რას ეჭავს? აჭარა აჭარლების არის მარტო? ესე იგი აჭარა, ეხლა მე პირადად არანაირი კავშირი აჭარასთან არ მაქვს, მაგრამ ბალეშიკო ყოველთვის ბათუმის დინამოს. და ამ შემთხვევაშიც, ეხლა ამ დაპირისპირებაში ვიქნები ბათუმის დინამოს მხარე. რას ნიშნავს? ესე იგი ესე დაყოფა კუთხეებად და რაიონებად და იმა და თან, ესე იგი აჭარა აჭარლების არის, თბილისი თბილისლების არის, სამეგრელო სამეგრელოსია და ეს ვინ მოიგონა საერთოდ? თუ გასაგებია გულშემატკივროთ ამ საბურთალოს, უგულშემატკივროთ, მაგრამ შეურაცხყოფას რატო აყენებთ? ეხლა გასაგებია რომ თქვენ ამ რაღაცა თქვენი გზნობით არ გინდათ, არ გინდოდათ, მაგრამ ესე გამოვიდა ეს ყველაფერი. ეხა ვიღაცები დედის მისამართით რო იგინებიან, ჩემი დედაო, გასაგებია რომ ეს მართლა თავის დედას არ იმაშვებიან, მაგრამ ხო არის ეს შემოსული ეს რაღაცა? ეხა სხვათა შორის იმდენად აღარ იყენებენ ამ გინებას, ვინ მოიგონა ეს, მე არ ვიცი. მაგრამ ესეც ეხა რა უბედურება ხალხო, აი ვინ ახართ ესეთი? აი იმიტომ ამბობ, უციგნური თაობა მოდის, უციგნური თაობა. აქ ეხა ცნობადი სახეები არის, ერთი მულღულია რომელიც რაღაცა სიმღერებს ღერის, იქ ვიღაცა ჩემი ცოლის დაქალების ის არის მსახიობები. საერთოდ ნამუსი გააქვთ? არ უფიქრდებით რას ლაპარაკობთ საერთოდ? ესე იგი თქვენ რა გონიათ რომ ესე იგი აჭარა აჭარა აჭარების, აი რა დაუფიქრდით სიტყვას, აი რას ლაპარაკობთ საერთოდ? გაოგნებული ვარ, იცით? აი გაოგნებული ვარ რა. ეს აი რა არის? ეს არის გულშემატკივრობა? ან ის არის გულშემატკივრობა? მივლე სტადიონზე და ერთმანეთს იმაშვები, რაღაც ყვირიან პოლიტიკურ იმებს, ქვეტექსტის განცდებს, რაღაცა თითქოს საგულშემატკივროთ ვიდიოდე და რაღაცა სისულელებს ლაპარაკობდე. ესეც ეხლა თუ აჭარა აჭარლებს, მაშინ არ შეხვიდეთ აჭარაში? თუ აჭარა აჭარლების არის მარტო და თბილისლების არ არის და იმერლების, ნუ ჩაყვათ მაშინ აჭარაში. ძალიან კარგად მესმის, ეხლა თქვენ არ გინდოდათ ის, რომ რაღაცა არც სეპარატიზმის გამოვლინებას უჭერთ ხარს და ეხლა აჭარლების წინააღმდეგიც არა, მე მაგას კი არ ვიძახი, რომ თქვენ აეს გინდა, მაგრამ ესე გამოვიდა. ესე გამოვიდა ეს. და ვიღაცამ შეიძლება აი ეს თქვენი რაღაცა უციგნურული და სულელური გაცხადება გამოიყენოს რაღაცა შუღლის გასაღვივებლად. იმიტომ რომ ჩვენ ეხლა არის ვიღაცა იდიოტი მაგალითად სამეგრელოში და იძახის რომ სამეგრელოს გამოყოფა უნდა მოხდესო საქართველოსთანო. ა იცით რა, ჩვენ ძალიან ბევრი მტერი გვყავს გარშემო და ყველა ცდილობს ჩვენი სიმდიდრე ამდენი კუთხე რო არის და ყველა სხვადასხვაგვარი
ხალხი ცხოვრობს გურიაში, სხვანაირი ადამიანებია, გურულები ცოტა სხვა პიცხები ვართ, მეგრე სამეგრელო ცოტა სხვანაირი არის, კახეთი სხვაგვარია და ეს არის ჩვენი სიმდიდრე, რომ ყველა კუთხე სხვადასხვაგვარი და ზოგს თავისი სალაპარაკო ენა აქვს სამეგრელოში, სვანეთში, ხო და ეს არის ჩვენი სიმდიდრე, ეს არის ჩვენი სიმდიდრე, მაგრამ ბევრი ცდილობს, რომ აი ეს გამოიყენოს სათავისოდ და ამიტომაც იყო რაღაც დაპირისპირებები, იყო საქართველოს ისტორიაში ასეთი მომენტები. და რას ლაპარაკობ, დაუფიქრდით, და ეს არის უციგნურობის, გაუნათლებლობის ბრალი. თუ რამის გულშემატკივრობა გინდა, უგულშემატკივრეთ, ვინმე კი არ გეწინააღმდეგება, მაგრამ რაღაცა წესიერი მაინც მოიფიქრეთ, ხალხო. ძალიან მინდა, რომ ამ ბათუმის დინამომ ეს გადაუაროს სამ საბურთალოს. და ეხაც მახსოვს 3-0 რომ მოიგეს და მერე 3-0 საეჭო ვითარებაში რომ წააგეს აქ თბილისში. ეს რა უბედურება, რას ნიშნავს? მე მაგალითად არა ვარ ბათუმელი, მაგრამ ბათუმის დინამოს გულშემატკივრე. საქართველოს ეგ იმას კერძია თბილისში რო ცხოვრობ, თბილისის გულშემატკივრო და ბაიმაში რა ქვია, საპტრედიაში რო ცხოვრობ, მაგალითად მარდა ვის გაუგია ესეთი დაყოფა რაღაცეების რა. ეს არის პროვინციალიზმი, ეს არის აი რაღაცა ბოდიში და აი რაღაცა უციგნურობის ნათელი დადასტურება. და ეს იცით რა არის, იმიტომ გამოვიტანეთ ჩვენ სამ სხვა კიდე მეორეჯერ ვერ გაბედოს ეგეთი რაღაცა. და საბურთალოს ხელმძღვანელობას კიდე ვეტყვირო, აი ესეთ რაღაცებს რო თქვენ გვერდებზე დებთ, თქვენც ახალისებთ აი ესეთ რაღაც ისულელებს. არ შეიძლება ესეთი რაღაცა. და ბათუმის დინამოს კიდე ჩემპიონები გახდნენ ახლა და უსურვებ რომ ახლა თასიც აიღონ, იმიტომ რომ ნამდვილად დაიმსახურეს ამ გუნდმა და აი სხვათა შორის დააკვირდით, მე ყოველთვის რეგიონის გუნდებს გულშემატკივრობთ, იმიტომ რომ ჩახვალ იქა სავსე არის ტრიბუნები. ახლა გარეჯის და იმის თამაში იყო, რა ქვია, ფოთის კოლხეთის სავსე იყო. იქ არც ქარხნე, არაფერი არ არის სამწუხაროდ, არც ადრე კლუბებს აკეთებდა ბნელ ეპოქაში ხალხი და თეატრში დადიოდა ხალხი, კინოში დადიოდა და ამის ცხოვრობდა ხალხი. დღეს რაღაცა ერთი ფეხბურთი ცხოვრობს და ამიტომაც მინდა რომ რაიონის გუნდებმა უფრო წამოიწიონ და მე ვისურვებდი რომ აი ამ ჩემპიონობასთან ერთად მოიგოს თასიც და მერე ვნახოთ ერთი თასი აქ იქნება თუ იქ იქნება, მაგას პასუხი გაეცემა.